ედაფიშობლის მადლი და წალობა არ მოაქვს და ღმერთ ჩვენ სამშობლოს ჩვენს ქვეყანას თვითონ თქვენ და განი დაგლოცოთ მერჩვენ ასე მინდა დღევანდელს გესაუბრეთ იცით რომ ხვალ უკვე იწყება მარხვა შობის მარხვა იწყება მე ხშირად მისაუბრია მარხვის დაწყების თქვენთან რომ რა არის მარხვა ადამიანს მარხვა უნდა ქონდეს დააზრებული რატომ მარხულობს რისთვის მარხულობს რა დანიშნულება აქვს მარხვას რა სარგებლობა შეიძლება მოიტანოს მარხვა თუ უბრალოდ მარხვა შეიძლება მარხულობს იმისთვის რომ მარხვა ხორც არ იღებ, მარტო ხელს არ იღებ, ის ნაკარმით არ იკრებები, ეს მარტო მარხვა არ არის, ეს არა მარხვა. ქრისტიან ადამიანს გააზრებული უნდა ჰქონდეს, რატო დააწესა ეკლესიამ ეს მარხვა, რა მიზეზითა, მაგათ ეს დიდი მარხვა, ღვთისმშობლის მარხვა, რა მიზეზით დააწესა ეკლესიამ. ერთადერთი მიზეზი აქვს ამას. პირველ რიგში, თუ ადამიანმა სულ იცხონოს, თუ ადამიანი გადარჩეს. და მეორე რაც ყველაზე მთავარი არის ამ მარხვასთან დაკავშირებით არის ის, რომ მაცხოვარი ჩვენს გამო განკაცდა. წარმოიდგინე ღმერთი სამყარო შემოკვიდა, რომ სამყარო შექმნა, შენს გამო მონის ხატი მიიღო. ჩვენ რო გადავერჩინე, ჩვენ რო გამოვხსენით, ამის გამო ღმერთმა მონის ხატი მიიღო. ამის გამო, ამიტომ მართლობსენი კაცობრიობა ამაყოს. ამიტომ გამოხატა ჩვენ პატივისცემას, ჩვენი შემოქმედის მიმართ, რომელმაც ჩვენთვის მონის ხატი მიიღო. და მე ერთით მე დიდ მარხვას მარხულობ იმის გამო, რომ მაცხოვრა ჯვარცმა დაიწმინა, მე ამ ყველაფრის შემდეგ. გადაცების შემდეგ. და მე დაროვ ეს ბოლომდე დააზრებული ქონდა, თქვენ გაითავისოთ ეს უნდა ფიქრობდეთ იმაზე, რომ აი იწება მარხვა, ხო შემაიძლია დაიწყოთ მარხვას. რას ვაპირებ? აი რამის სარგებლობა გინდათ რომ სულ რამის სარგებელი შეძინოთ ამ მარხვაში? თუ კიდე ვისი აპირებ გაგზელებას, მე მაგალითად ესე ვარ ხოლმე. მაინც აი ვერიზდები და ვერიზდები, თუ ქრისტიანობა, თუ როგორ აი ესე ერთად გზელს გახარდა კეპნი ერთად სამეკლესიურობაში. კეპნი და კეპნი აი ვერიზდები, რაღაცა ვერ ვითარდები, სხვა ეტაპზე ვეღარ გადაყავ შენი სული. რატომ? იმიტომ რომ არინდობ, იმიტომ რომ არიზდები. რამოდენიმე დღის წინ ერთ-ერთ მეუღლეს ვსაუბრებოდი, საუბრობდით ერთად. და რაღაცა ტაძარზე ვილაპარაკეთ მეუთან დაკავშირებით. მე თქვენი ვარ ძალიან მადლიერი. თითოეულ თქვენგანი ძალიან მადლიერი ვარ. ამ სიცივეში, ამ ყინვაში, რომ მაინც იმაზეთ გახართ, მაინც მოდიხართ, მაინც იწუხებ საკუთარ თავს და თქვენ ამ სახურებას ესწრებით. ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ სიმართლეს უნდა გაუსწორო თვალი, რომ ყველაფერი ისე კარგად მაინც არ არის, როგორც უნდა იყოს. და რა არის ეს? და არა გოს კარგა და გასვაკეთებ ძალიან ცუდს. შეიძლება ვაკურდები ხოლმე ზიარების დროსაც ხოლმე, ხო? ადამიანები ერთმანეთს ასწრებენ ზიარებაზე. აი მაგათაც ქალბატონები მამაკაცებს ასწრებენ ზიარებაზე. არც ფიქრობენ რომ მოდი ჯერ წესით ესე ეკლესიაში, ჯერ მამაკაც უნდა დაუთმო ზეთისხებაზე, მამაკაც უნდა დაუთმო ჯერ ზიარება იწასვლა. ესე რაღაცა წინ ერთმანეთს აი იმ დღეს ეს შემთხვევა იყო რომ ერთ-ერთმა ქალბატონმა ერთ-ერთი ხელი კრა ზიარების დროს. და მე შელაპარაკება მოხდა მათ შორის. ამ ბიჭმაც ვერ მოითმინა, მე ამ ქალმაც ვერ მოითმინა. არ და წარმოგიდგენი ორივე ქრისტეს სისადახორცე ზიარება. საზიარებლად მიდიან, წარმოგიდგენი ქრისტეს უნდა ეზიაროს. წინადმის აღსარება ჩააბარა. მოინანია ცოდები რომ თუდად იცევი, ამას ვაკეთებ, მამო, შემინდე ესე ვიცევი, რაღაცა არ ყოფნის მოთმინება აღსარებაში. ადამიანები ამას აბარები რომ აი, მამო, მოუთმენელი ვარ, ესე ვარ. ზიარებაზე მიდის და იგივე საკეთებს. და ისევე ესე იქცევა ზიარების დროს. ეს არ არის სარწმუნოება, ეს არ არის ეკლესიურობა. პირიქით, თუ ეკლესიური ხარ, ყველაზე ბოლოს მიდი ზიარებაზე. ყველა დაატარდა შემენებიდან. ყველას გეყოფათ ეს ზიარება, იმდენი ეს ზიარება, რომ არც ერთი უზიარებელი არ დარჩება. და თუნდაც რომ დარჩე უზიარებელი მე რა, შეხო დაატარე სხვა, შეხო სხვა ეზიარ და შეხო ვერ ეზიარ, ეს ხო წალობაა ღვთისა შენთვისაც თუნდაც. მაგრამ ამას თუ არ ისწავლი, ამაში თუ არ გაიზნები, ძალიან ძნელი იქნება ეს. ძალიან ძნელი იქნება ეს, რომ ეკლესიურობა სხვა მდგომარეობა. არ შეიძლება ადამიანს ასწრებდეს ან თო ჯვარზე მთხოვაზე, თუნდაც ზიარებაზე. ბოლოს მიდი, ყველაზე ბოლოს შენი ყავი. სხვა გაატარე, მე შენცადი ეს არაფრით არ შეიძლება. არაფრით არ შეიძლება. ერთხელ მახსოვს, მაშინ სიონში სახუროდი, სიონის ტაძარში სახუროდი და შევირაობით, რომ ვიწედო ხოლმე ბარძიმის გამოსვლა. ხედავდი რომ ეს ძალიან მორ ადამიანს შემთხვევა და ზიარებაზე მოსულიყო. ამბიოზე ვიდექით ორი სასურველი პირი ხოლმე. ერთთან არავინ არ იდგა და შემთხვევა ძალიან ბევრი ხალხი იდგა ხოლმე ზიარებაზე. ერთხელ ვაზიარე ეს ორევლი ესე. მეორემი გადადი არ გადადია. ჩემი ხელი დაუნდო და ზიარების მიღება. და რამოდენიმე ჯერ ბარძი პიდაბი შევიტანე შიგნით. როგორც კი მეორე მხარეს მამო ჩემ გვერდზე მოძღვარი ვინც იდგა, იმან რო დაამთავრა ზიარება, მე სავდექი და შევედი საერთო ბარძიმით საკურთხეველში და ყველანი დავტოვე უზიარებელი. იმიტომ რომ მათ ზიარების მნიშვნელობა არის მათ, იმიტომ რომ მათ ჩემი ხელი და წარმოგიდგენი ქრისტეს ვინ მოგაწვის ამ მნიშვნელობა აქვს. ვინ მოგაწვის ქრისტეს, ანუ ამ ადამიანებს არასოდეს
მისმის რა მნიშვნელობა აქვს იმ მოგოთ სამზიარებს ჩვენ ხო ყველანი ერთნი ვარ ყველა სასწაულები ერთია ყველა ერთ სახურებას უსახურები ჩვენ არ არასებულ ჩემი იმის ამისმრები არასებულ წაიგეთ ეპისტოლეში რა სამომენ მოციქულები არასებულსო პავლესი პეტრესი ამათი არ ახართ თქვენო თქვენ ყველანი ქრისტესი ხართ თქვენ ყველა ხართ ქრისტეს სამრევლო ქრისტეს ეკლესიის წევრები ხართ თქვენ ყველანი არ შეიძლება მე მაგალითად აი მე ვერ დავიჯერებ ადამიანს მე უყვარ მე პატივს ცემდეს ჩემი სულიერიშვილი და რომელიმე მოძღვას პატივს არ ცემდეს ეს არ როგორ უყვარ მე მას მოძღვრობა კი არ უყვარს და ჩემი მსახურება კი არ უყვარს мама შალვა უყვარს კეთილია მარტო მას მოძღვრობა არ უყვარს თორემ თუ მოძღვარი და მოძღვარი გიყვარს მაშინ შენ ყველა მოძღვარი გიყვარს შენ ყველა ღვთისმსახური გიყვარს ყველა ღვთისმსახურის მიმართ გეკნება პატივს ცემა მოწიწება მორიდება ყველას მიმართ გეკნება ეს დამოკიდებულება თუ შენი მოძღვარი გიყვარს როგორ შეიძლება მოძღვარი არ გიყვარდეს როგორ შეიძლება შენ რომელიმე შემოსილ ადამიანს ხედავდე ქუჩაში და შენ მის მიმართ პატივს ცემა არ ხდეს ეს გამორიცხულია ეს კრამე ჩვენ ყველანი ქრისტესი ვარ ჩვენ ყველა ქრისტეს წევრები ვარ ერთი ეკლესიის წევრი ვარ ჩვენ ერთი ნაწილი ვარ თუ ყველა აქ ვინც გავართ ამ წირვაზე საქართველოში საბერლეთში ვინც გავართ წირვაზე რუსეთში ამერიკაში ინგლისში საფრანგეთში არა უშუალობა ყველანი ერთი ვარ ყველანი ერთ ქრისტეში ვარ ყველანი გაერთიანებული ყველა ადამიანი ერთ ქრისტეშია გაერთიანებული ყველა ერთი ბარძიმიდან ვეზიარები ყველა ერთ ქრისტეს ვეზიარები სხვა ქრისტე არ არსებობს ერთი ქრისტეს ნაწილი ვარ ყველანი და როგორ შეიძლება ქრისტიანს ქრისტიანი არ უყვარდეს როგორ შეიძლება ქრისტიანი ქრისტიანს პატივს არ ცემდეს დამოკიდებულება არ ქონდეს სწორი და მართალი ქრისტიანს ქრისტიანს უნდა არათუ ქრისტიანი არ უნდა გიყვარდეს ეკლესია გეუბნება რომ შენ წერი უნდა შეიყვარო და ის წარმოიდგინე ვისაც ქრისტე უყვარს ის რამდენად უფრო მეტად უნდა გიყვარდეს რამდენად უფრო მეტად პატივისცემა უნდა ქონდეს იმ ადამიანს მაგრამ ვინც ქრისტე შეიყვარა ვინც შეიძლება ქრისტეს ერთგულია ვინც შეიძლება ცნობოსთან საკუთარ თავზე გაიმარჯოს და საკუთარ თავზე ამაყდეს ეს ადამიანი რამდენად უფრო მეტად უნდა გიყვარდეს მე ერთხელ ვიქადაგი კიდევა თან წაზე შეხო გასაუბრეთ რომ თუ დამთავრდება წირამეთქი ერთმანეთის გვერდზე როგ დახარ ერთმანეთს მიესალმე თუნდაც არის უნდა ერთმანეთს მიესალმე დღეს ერთ კვირას მიესალმებით მე მეორე კვირას მე შეიძლება ერთმანეთთან საუბარი გავ მე შეიძლება დაალათესავით კიდევას მირონები გახდეთ ახლობლები იცით რამდენი შემთხვევა მე ძალიან ბევრი ადამიანი ეკლესიიდან შევიძინე ეკლესიიდან ესე მრევლი ერთმანეთს შევიძინეთ ადამიანებმა და ეს არის ქრისტიანობა რომ შე რატო არის ხომ ზოგჯერ გავდივარ თუ ქალაგარეთ 80-ად მივდივარ ხომ მრევლ რატომ მიყავთ ერთი მიზეზი ერთი მიზანი გოზა ერთი მიზეზი აქვს ყველაფერ დაკავშირებული რომ თქვენ ერთმანეთის შეგაყვაროთ რომ თქვენ ერთმანეთის პატივისცემა გქონდეს მე როგორია ესე რევოლუციას ვიღაცა რაღაცა შეუძლია ვიღაცა საშეულია ერთი მეორეს ეხმარება ვისაც საშუალება აქვს ის იმას გვერდზე უდგება რაღაცა რამდენი შემთხვევა აქვს რომ აი ვიღაცას აქვს რაღაცა თავისი ბიზნესი აქვს რაღაცა და რევოლუციას მუშაობა დააწყებინა თავის სამსახურში ვისაც სამსახური არ ქონდა იცით რამხელა შემწეობა და რამხელა დახმარება ესა? როცა ადამიანები ერთმანეთს ხელს უმართავენ. ესა ქრისტიანობა სხვა კი არაფერი არ არის. პატარ-პატარა იმისგან შედგება თემი ქრისტიანობა. თელ ეკლესიურობა ამაში გამოიხატება ადამიანის. ამიტომ ძალიან, აი ძალიან თქო, ჩემი სათხოვარი იქნება ყველას მოგრომ. ესეთი რამე ტაძარში არ მოხდეს, იმიტომ რომ ძალიან ძიმე იქნება ესო. ადამიანები ერთმანეთს უჯიკავებდნენ ზიარების დროს, ან ზეთის ხედვის დროს. მახსოვს მე, როცა აი სიონში სახურობდი ანუ პატრიარქის ზეთისხებაზე ხალხი ერთმანეთზე გადადიოდა თავზე. გადადიოდა, ოღონდ პატრიარქთან ის უყო და ზეთი ეცხო და ერთმანეთ მე რამდენჯერ სიკარისთან ყავს, სიკარის შემოუხებია ჩემთვის. ოღონდ მისულიყო რა აზრი აქვს ეგეთ ზეთისხებას, აი რა აზრი აქვს. სადა შენი ქრისტიანობა რა აზრი აქვს ეგეთან ზეთისხებას და ზიარებას. მაგრამ ეს არის აი ფანატური დამოკიდებულება ეკლესიაში. არასწორი აღზრდა ეკლესიური ადამიანებისა. მე ამიტომაც სხვა რო უყურე ჩვენ მომა მე დაგწინიან მე ადამიანები. დაგწინიან და რო ხედავენ ესე რომ ვიღაცა ქრისტიანი რაღაცა ესე რო არის. მე ერთხელ გესაუბრეთ კიდევაც ერთხელ ვისაუბრეთ. აი мама გავრილეს წინა ნაწილები იყო დაბძანებული სამის ტაძარში. იცით რამდენი ადამიანი ავიდა მოსალოცად? 2 მილიონი ადამიანი მაინც მივიდა მოსალოცად თითქმის. თელი საქართველოს ის მივიდა რომ წინა ნაწილები მოელოს. მაგრამ ეს ხალხი რომელი ეკლესიაში დადეს? რომელ ტაძარში დადეს ეს ხალხი? ჩემ მეგობარი ერთ-ერთი რუსეთიდან ჩამოფიდა. რომ იმ დღეს იქმისულიყო და თხოვდა რომ მამო რიგის გარეშე შემიყვანო, ისე ბილეთი პარამზონ და გავბრუნდეო. ჯოკერ არის ახლა წინა გაბრილის ნაწილები. მე კიდე ემთხვია. მაგრამ ეს არ არის ჯანსაღი დამოკიდებულება. ეს არ არის წმინდა ნაწილების მოლოცვა არის აუცილებელი. არის ძალიან კარგი, მაგრამ
ვის ხარზე მამა გაბრიელთან და თბილისიდან ვერ შემოხვიდოდი თბილი ან ვერ წემდოდი სა გადაკეთილი იყო იმდენი ხალხი წავიდა მცხეთაში წარმოიდგინეთ ეს აი არაჯანსაღი სასწრულება რას ნიშნავს ეგი შობამდე ასრულებს წმინდანი თხოვნას და მე თხოვნას აღარ ასრულებს წმინდანი მე რო ვითხო მე წმინდანი არ შეის მე შეთხოვნას ახლა მაგალითად შე რო ახო წმინდანი ნიკოლოზს ვეთხოვ რომელიც ნაწილები ბარშია არ მოგისმეს წმინდა ნიკოლოზი შესას არ მოისმეს ჯოი ეს დამოკიდებულება ეს აზროვნება არაფრით არ შეიძლება ეგეთი აზროვნება არ შეიძლება რომ ესე რაღაცაზე აი როგორ ეცე ხაც ამოვიდა მირონი ხალხი შეესევა იმ ტაძარს და იმას ჯანსაღი რწმენა უნდა ქონდეს სწორი რწმენა უნდა ქონდეს სწორი დამოკიდებულება უნდა ქონდეს სარწმუნოებასთან ეს მარტივია წმინდა ნაწილთან მიხვიდე მოსალოცად ეს მარტივია მაგრამ მიდი აბა ნებაზე გაიმარჯვე რისხანებაზე გაიმარჯვე აბა განკითხვაზე გაიმარჯვე რო არ გინდა სიკეთის კეთება და ძალდრო სიკეთე უნდა გააკეთო ეჭვიანი რო ხარ და როგ ჭამს ეს ეჭვები და ეჭვებზე მიდი აბა უარი თქვი და გაიმარჯვე საკუთარ თავზე ესა რთული ამაზე უნდა იმუშაო ქრისტიანო რო საკუთარ თავზე ამაღდე საკუთარო ნებებზე გაიმარჯვე და ესაა სწორი დამოკიდებულება ამ მარხვაში წმინდა რო სწორი დამოკიდებულება ქონდა თქვენ ყველას არ შეიძლება რომ ქრისტიანი არ მარხულობდეს ეს გამორიცხული არის გამორიცხულია რომ შე ეკლესია აცხადებს მარხვას და შენ არ მარხულობდი ეგეთი რამე არ შეიძლება მაგრამ მარხვა მარტო საჭმელით არ შეიძლება მარტო საჭმელი მარხვა არ არის საჭმელი მარხვაში არის მეასე ხარისხოვანი ყველაზე ბოლოს და საჭმელი მარხვა ეკლესიაში მარხვა არის სულიერი მარხვა არის სულის მდგომარეობა შე როგორი მდგომარეობა გქონდა სამარხვა ამარხვაში რამდენი ლოცვა დაამატა ლოცვის კითხვა რას კითხულობ წმინდა წერილს როგორ კითხულობ წმინდა ცხოვრებას კითხულობ თუ არ კითხულობ ამაში გამოიხატება შენი მარხვა უფრო მორიდები და უფრო მოწეწებით ახალ ეს მარხვა გეხმარება რომ კიდე უფრო მეტად გაზარდო საკუთარი სული და კიდე უფრო მეტად დაახლო შენი სული ღმერთს და კიდე უფრო მეტად სულიერი გახდე ადამიანი და ეს რომ გააკეთო შენ თავზე ძალიან ბევრი უნდა ეშომო ამისთვის და ძალიან ბევრი უნდა იყოს მეთქვა შეგაძლებინოთ ყველას ერთად მე თქვენ თითოეულ ჩვენგანს ერთად შეგაძლებინოს მეთქვა რომ ეს მარხვა წმინდა შევინახო რომ გაუხდეთ საკუთარ თავს გაუხდეთ საკუთარ სულს რაღაცა მოვერიდეთ ამ ცოდვებს ვარ თქვა ცოდვაზე გავიმარჯოთ ამ ყველაფერზე ვიღაცა სიგარეც ეწევა ხო მოდი დაფიქრდები ახლა დღეს მაი ამდენი წელი დავდივარ ეკლესიაში ვერ დავანები ამ სიგარეტს თავი მოდი ახლა ამ მარხვაში შევეცდები რომ რაღაცა დავანებო ამას თავი და გადავაგდო ეხლა სამუდამოდ და შევეშვა ხუთი ახლა ერთი ცოდვა რომელიმე დაისახეთ ამ მარხვაში მისდა გამოიღეთ რომელსაც ვერ ელეოდეთ ვერასოდეს და მოდი ამ ცოდვაზე გაიმარჯვე ამ მარხვაში დღეს ამ მარხვაში ერთ ცოდვაზე გაიმარჯვე ერთუნებას დაამარცხებ მერე მეორე მარხვაში მეორე ცოდვას დაამარცხებ ეს იმ ცოდვებზე ლაპარაკი რომელიც ძალიან არ გამჯდარი თქვენში და ძალიან გამჯდარია თქვენში და მერე ნახეთ როგორ გაიზდებით ამ ყველაფერში ამოიღეთ მიზანში რაღაცა ცოდვა დაუმიზდეთ ამ ცოდვას ებრძოლეთ ამ ცოდვაზე ბრძოლა გამოუცხადეთ და ნახეთ მერე რამხელა სიკეთეს და წალობას მიიღეთ ვერეფისაგან რამხელა მადლი იქნება თქვენზე მერე მერთმა დაგულცოთ ყველანი მერთმა გაგახავეთ ის ხურთხევა წალობა და მადლი არ მოგეს საერთოდ თქვენთანაც ესე ჩვენ სამშაბათობი და ხუთშაბათობი გვაქვს ლექციები მე უკვე ამარფაში ხუთშაბათობი ჩავატარებ მე თვითონ ჩავატარებ ხუთშაბათ ლექციას სამშაბათს მამასაბა ჩავატარებს 7 საათზე ლექციას მე ხუთშაბათს 7 საათზე ჩავატარებ ლექციას სამშაბათს 6 საათზე გადავიხდით ანდრე კონსულებულის პარაკლის და ხუთშაბათს 6 საათზე ჩავატარებ წინა სპირიდონ ტრემუტელის პარაკლის ეს დაზე შენობას დაკავშირებით დაგვეხმაროთ და შეგვეციოს წინა სპირიდონი და მალაწაის სასწაული მოხდა ჩვენ იქ ხო ხატი ჩამოგვიგზანეს ისე და ფაჟი ჩამოგვიგზანეს წინა სპირიდონ ტრემუტელის და ზუსტად იმ დღესაც მერთმა რაღაცას დაუშვა რაღაცა ხახავ ჭირდებოდა რაღაცა დაზრისთვის და როგორც კი გამოვედი დაზრი და მივედი ერთ-ერთი ადამიანი მოვიდა ჩვენ დაზრისრული არიყო თან საერთოდ და რაღაცა მისი ბავში ძიდასანთან წევინებს ქუჩაში ქუჩის პირას და რაღაც ძუჯი კომპიუტერ ჩუქნი და მოსვეფერები და მოვიდა და მადლიერება მე და გამოხატო мама თქვენს მათ რაღაც ეს ბავშვი სულ თქვენზე ლაპარაკობს და თანხა შემოგწირა 1000 ლარი შემოგწირა წარმოგიდგენთ უცებ აი იმ დღეს ხატი ჩამოგზანდა მოგზანდა ხატი ისე მეორე ხატი მოგზანდა თავის მაჩვენებს და იმ დღესვე წინას უნდა კიდევ თან თანხა ძალიან მჭირდებოდა ამიტომ რომ რაღაცა გასაკეთებელია ტაძარში ძალიან ბევრი გადასახტელი იყო ხელფასიცისა და არ ქონა ამის საშუალება არ იყო ეს თანხა და უცებ გამოაჩე ძალიან ბევრი ჭირდება ამას და ეს სახაც უცებ გამოიშთა აი ღმერთი როგორ გვეხმარება ყოველთვის თქვენი დახმარებით თითოეული თქვენგანის და ეს ღმერთი შემწეობითაც და ღმერთი ძალიან გვეხმარება ღვთის მადლით აი მომავალშიობას ალბათ თითოეული თქვენგანის დახმარებით ჩვენ გამოვაცხადეთ რომ რაღაცა ისე გავაკეთოთ რომ აი
ovul tuve visat gansaşvale bagu knebarom, visat ogur ceknebe, saşvale barom. Ela tuvesu, birgatsa gansaz bro, samizda, ovul tuve amtenhaz davdev, ko, gansa ufet zekitaha davudro devarom, zafkuri da nuka şevdo tuve, amtaziz mokirkete baro davudu tuve. Sonra sana tazas ve muhabbet gedev, kişikin samuşağı tuve çavatayı. Ertekte çöğenli mrevli akidev, nino lorki panetze, romeni çayi zaliyem gütmare bakla, ayk antazda yemez gülpetev, stavidam olum. Ձալիան ձուր իջ դեպ, այս կանքերի սատրած դեպա, սատաց որումուցի ատասամ դեջ դեպա դա, միս մա ուջեղ մայուկ, սապոտարթազորով ես թինա դես կանքերի ման միսիկ դիսավտող տանխաստա, մերտվես շեղուց իրոզաղ, մերտվես ալովադամա� Մետա դուտեղոտ կենտագանի դաղմությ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  Ախլամ միրաս գարոտիտ գեմ, կավոտ էլ, որոտ գիլասի զիպատ է, որոտ մարդով խելի ռոմուված էլ, մարդով, որոտ դախմար է բաղ չիտ է, որով խողոտ, այդ կաղսքոն դեպս կարտուկ պորձուկիտով, Tanrıçı sütü hissedes mırtı ismatı tuhaşını. Tam tatlısı da mırtı da gomtavru büyüdüz. Ez hissi yaşını da ağrıcı okur aşını. Eskola peri, şemse oku tekti. Minda marfa, tam tatlı samşı ile bile büyüdüz. Gamudeni meyde menekte deriz. Bir taşını, tam tatlısı da. Efe kadrami yasam uzdan satsı. Zalim dedi gansatsı ile yavuz. Ez tazari, Rıgurtski daha sonra dedi bu zola dayı. Masan da kavşı ile bir daha. Kağıtsa gayip an, eklesi de. Nisa damiyen, mabutki ile bir kede batıyorum. Ayama sarga patlıyor. Şeylem kazdı, şeyle bulabasmak, geçmek. Ավուծ սիլ է դագիտ ուսկ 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 ուջախից դայնգրա, ուսկ դամթարը ուսկ դամթարը ուսկ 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 Հաղացայան միտյու դավունդեմ, ոյչ որի դավունդեմ, ոչ սիտի աշտակ մոտի շեղեցեղ դա, պենց խոտրում կոլա մույսեն է, դա մոտի շեղեցեղ, սամադա միզա մոտի ու զայխարուս։ Մերկա դավրությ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